ხელმოწყო და არის ყველა მიტოვებული. არ სახელმწიფო, არ არის ეს აფხაზ ერთ პატარა რამე დახმარება რომ გაუწიოს. ფეხშიშველა ქალები, ბავშვები გადმოდიან ქედზე და იღუპება ყველა. აი ეს არის სიმართლე. და მამაკაცები, მამაკაცები. მამაკაცები. იქით გავიწიოთ რა, იქით. რომ და ძალა, იმე გადმოდიან, მაგრამ ქალების ამბავია არ ვიცი გადასაწყვეტი. ვეთქვენ 4 რეისი გააკეთა გუშინ. ესე იგი არ ვიცი გონი საგენიდან იყო გადმოყვანილი. ეს ქალები და ბავშვი თუ სიმართლეა. იმიტომ რომ მამაკაცებს ჩვენ ყველა ავყარეს. ჯაბა იოსელიანი მოიხა. ვეთქით გაუძეთ და ჩვენ ქალებს გადმოვა თუ მაგ ხალხს და ბავშვს გაწოვა, გაწოვა და მაგნები ძო. მაგრამ ჯერა ერთი მაგანა არ გინახე, ორი მაგანა იყო ეს გაწოვა უდალები. ეს ნახე პირადად როგორ შემოვიდა და დანაჩენ სამბე ბედითვალი არ ვიცი. საგენში არიან ჩაგედელი, შივრებ და წყურველი ხალხი. აი ასე. პური მე გუში ბედისა. ვეთროვი ჩამოუტანია ჩვენ და ქეზე ვიყავით. აი პირადად მე რა შემქმედრია, მაგრამ ხედავ რომ და მიუცია ცინამდვილეში შაქარი იყო. ეს კონსერვებია და ერთო დიახ ეს კირბიშნიბურებელი კი იყო სიმართლე არ იქნება რა საგენში არაფერი არაა საგენში არაფერი არაა და მე სხვაზგეთ მე რა ხა გუშინ საღამო ჩვენ 10 საათზე მოვედი ესე ნუ კოკის სრული წვიმა და მთელი ამბავი იყო ხალხი დახოცილი იყო ვინც მოდიოდა ქალები ბავშვები ესე ის იმდენ სიძლიერის ცხოვრების მიმართ იყო ეს ადამიანს რომ უნდა გადარჩენა აი ეს გიჩვენა მაგრამ ვინც ქეზე დარჩა მე არ ვიცი რამდენი პროცენტი გადმოვა ცოცხალი და უპატრო ესე 3-4 დღე ესე იგი ხალხის რადგაზა რადგაზას და დაადგეს აფხაზეთის ხალხი ეს საიდან არის გადმოსული ეს საგენიდან და ეს ქეზე ასასრულებს ეს თვითონ რომელი ადგილიდან არიან ტოვილები მე რომელი ადგილია სოხუმელები ხა მე გეტყვი ტოვილები როგორ არის აქა ეს 200-ზე არ არის აქა ესე იგი გუმისტიდან როგორც ჩვენ პოზიციები იყო კოდორის ხიდამდე ვინც მოასწრო ჯარმა პირველი გაიქცა ეს სინამდვილეა შეეჩა ესე იგი მოსახლეობა ვისაც როგორ შეეძლო ისე გავიდა ესე იგი საგენამდე ეს წებელდა საგენი იქ იყო მოგროვილი უზარმაზარი ესე იგი მანქნები იქნებოდი 2000 სუბუქი მანქანა იმის გარდა ესე იგი ძიმე მანქნები ესე იგი ურალებია კამაზები კრაზები და სხვა რაღაცა ეს მოგროვილია იქა значи ჯაბა იოსებ ბძანება გასა რომ ესე იგი პირადად მე უსწრებდი მაგას სუბუქი მანქნები უნდა დაჭესო და ნუ შეიძლება მას სიმართლე იმიტომ რომ სუბუქი მანქანა ვერავა იმ ქეზე ეს საშინელება ესე იგი 45 გრადუსზე უფრო მეტი დაქანება ესე იგი ადამიანი ვერ არის ისეთი ამბავია და და ნაწვიმარი იყო სამიგეთ მაგრამ შეიძლება ახალგის გადარჩენა ტექნიკა გამოსაყენებელი და აი ძიმე მანქნები რო ის გამოსაბმელი და ამასაყვანია ხალხის გამოსაყვანი აქ ეს შეიძლება ამის გაკეთება და რას უწია ვერ გაიგია ჯავანკო ესე იგი ჩვენ ძიმე ტექნიკას უწია და უნდა ჩამოვიდეს ეს ქეზე უნდა გამოვიდეს წებელდაში თუ აი ხარეს საკეშო ჩასული რატო ეს არ ვიცი რომ გადავიღებდი ეს არა და დაასურათ უნდა სურათ უნდა შეუძლია 10000-მდე ადამიანი არის. უკვე გადმოსულიო და ეს მხოლოდ დღევანდელი სია. ერთ კიდე მოდიან ტელევიზია. რომელი არ ხარ? ზუგდიდის ტელევიზია. კიდე მოდიან გასო. უცხოტი ნაკადი. ერთი წავით. ში მოკდა. დედა მოკდა, ხალი მოკდა, იქ დაასაბლავეს. სიცივეში მოდიდა ხდება იოსელიანდე ავტომატ ზისხოვლობს და ხთვის ხალ გადგილზე გაიხადე დუბლიონგა ადგილზე გაიხადე ფეხსაცმელს და წავედ თუ რამე გადმოაქვს საწყად წავილეს ასე მუშაობდა ჯავა იოსელიანდე მამას ახლავე კიდო ასე აკეთებს სულ ესა ეს მე თერაპია არ გავუკეთებია კარგი და ასე აკეთებს როგორ დახოცოს გაწყავოს ხალხი იმიტომ არის მე ისგენ წასული რომ გაძარცოს ხალხი რამდენი გროვა დგას ახლა იქ სამბრდის ხი რამე უშველოს ხალხს და გადმოიყვანოს ისგი არა ყველა დაყენებული ყავს იქო გაძარცოს ხალხი ხელისუფლებაში კაჭარები არის და კილომეტრიანი მარშია ესე გასაზამი და 20 კილომეტრი. რას ეხმარება ხალხს ყავს ვერ გაძღენ თავიდან ბოლომდე რა დაიწყო ომი? ზარცი შეიყვანა მხედრიონი და ზარცავს ახლა კიდე უნივერსიტეტიდან რომ სადარცავა წავიდა ვერ გაძღა ეს მხედრიონი ვერ გაძღა. ვერ გაძღა ამდენი ხალხი ზარცი. რა დარჩა და მარკეტინგი და რა ვიცი რა დარჩა. დედა და მამა არ დამი სამი თვის ბავშვი მოკდა ხალხი კვდება მშიერი მწვალი ზარცა და დაყენებული ხარ მთელი ჯარი რომ გაძარცოს ხალხი. იმის თუ ხარ დაყენებული. დიდი ხანია დაუხოდით? სამი დღეა გაშიგა. რომი ხიფათ შეგიმთქვათ?
Xipatirat. Şöblebi de kuatabilir miyiz? Kaçırma, kaçırma çabı dönün çınlı. Bu adgili olsa mahkumuşu. Xipatirat, sıfasra, sıfasra, sıfasra uğurabı. Bir tane kalabı da bavşu çoğu Ხოვესუბრალოთ გაყევითო ზუგდიდის კოლონა იყო ავტობუსი და დიდი მანქანები. გაყევით ხაიჟი, სულ აგიტახეს ეს იყო ნამდვილეში, მობილიდან ნაცნობი ყაჩაღური ჯგუფი მის მერე ჩავედით ჭუბერში. ერთი ჩვენი მეომარი მეცახელად იჩოს რო ვეძახით ის ფეხზე დაგიჭრეს. მეორე Ne azıara var, işe yarakı var, suane çiyarız, akla. Yani Khedriyon ya tu, Omelit, İsa, Rogaç niye? İs, Esvedero Aris, Kranat Amiyat ve Polomiyat Rebi. İmni çiyizli bab, Hazreti Gara, Nakhivari Rusat'ı sakın. O da kolapeli, Hriya yıka. Abicebi, Saviden, Agirdgaz kolabicebi. Sinan Düleşi, Kolasunda, Estolüle bir çamayı kuanak. Açveni, Gipitgaz. Kolasunda çamayı konak, kolasda şimdi ya imit oldu. Biz, ori kolonis. Ozda kutu mankani çamayı konak, ne kam sesli spası da güçte, çön cüariz cgubs. O da, rakat, zome bitsariz misakim. Я родилась в Ростов, но потом с родителями я приехала в этот, в Сухуми. Ну, когда началась война, я пошла на мою сестру и строила бригаду. Потом мы абхазы узнали, что я медсестра, пришли мою домой, и маму всех обрезали. Сестру на них хотели, поиздевались. Мать убили тоже. Отца вообще голову отрезали. А брата вообще не знаю, нельзя было узнать его, как его обрезали. Потом я начала... Обрезали, что имеется в виду? Ну, порезали его по кускам. Его даже собрать нельзя было. Вот так его порезали. Потом не могла их вследовать. И начали они за мной следить, и я убежала оттуда. Убежала оттуда и... Чамчири, вот у них была я в этом. Вместе с сестрой работала в бригаде. И теперь сюда приехала помогать ребятам. Сколько дней еще? Мы? Уже год так. Не, пешком переходили через гору? Не, вот он меня спас. Привез меня сюда. Я сам его отдал, и спас жизнь. Kim çalışıyor?
Xoda ik parti uras şesmas şey uzlebeliye. İmitro uku suaneti magis xarizdiye, zaman beuri mumkre kavsikana. Xoda çün parti uras dua pes veruva katet. Ay akam derat smu vismova, mere uku çün. Kargi didi madama. Arap iskarada. Ha tove gousrula, ha tove çabar, nesek kartiyor kasma çabar. Seki teli, hocam cirda es gali gousrula. Çö vekar şevedi, dikan. Hocam cirda gideri. Vekar şevedi, dikan. Çö şevedi, ati adam yani ati mevzolit. Ay erti. Şevedi, ha sade kabul eden. O da aramın yarı ko, hocam şirin, şart sırolayı ko arap yeri. Bak, mi atıyor? Sütse de çamoyunda ne çıkıyoruz? Ese muhtar, nakhvar saç, da asıl mutse organize bulmuyor tabi. Onda kahvaltı yarım. Mutse tanki medal falan. İnanmina kahvaltı, sahur mutse medal falan. İnanmina Or mut sütse medi arkadaş şuraya mı? Açık varışı muyuk arap olam tabi de. İki robot karit. Çumurize yok. Kemal çumurize. Ako dislokasyon suak etipto. Mobilizasyon, böyle şey bir bitti ise ona da var tabii. Ay, çünkü mi bilir, zane var o, gazze de avukat iyi kavit. Çünkü kapçerdi, çünkü teknik etti, bizi kavit, rahat kavit. O da, her sultan şey bunu ne bulur, adamın da her muhtar. İş, teknik a, sana çıkacak da vida, yoksa tanki de, adamın deni bir BMP de, rahat. Kito var mı gadayı falan? Kuşin sağamız gadayı falan, zaten amzi tabi diyoruz.
23. გამოხდი 23-ში გამოხდი რა. მარტო მოდი ხარ? არა, ჯუფი მოდის იქ, ვინ როგორ შეძლებს ზოგარ. ზოგი ჩქარა მიდის, ზოგი ნელადა. მარტო დაგინახეთ რომ მოდი. აა, ეხლა მე მარტო მოდივარ ხო აგერ 20 კილომეტრი ზო. თუ ვინ არის იმ ჯუფში რა ხალხი? თუ ყველა ერთად. არა, ჩვენი მეზობელი არა. ის როგორ გამოიარეთ ეს გზა? ნუ როგორ იდ? დაჭირვებით. გზაში ხიფათი ხვარში ხვდება. არა. არაფერი. პირიქით იქ. ჭუბეში იყო პატივის ცენტრი ცოტა. იყო რა? კი. აი ეს ბარგი არა გაქ არა. არა, მე ასე მომდივარ. ოჯახის წევრები? ოჯახის წევრები მე ვამდო გავა. ხა ჩვენ ვიმყოფებით მალთა ყვასთან. აქ მიმდინარეობს ბრძოლები, ალბათ შეამჩნევთ ამ კადრებს უკვე. ეხლა მინდა ერთი კითხვა მივცე მებრძოლებს, რომლებიც ესეს არის დაბრუნდნენ ბრძოლის ველიდან. გამარჯობა. რა მდგომარეობა ახლა იქ, სადაც ჩვენ ვერ მივდივართ? გესრიან მიდი ბრძოლები. იქი დახეთ, ბევრი დაგი მოგიკნიეს. Every day you dress. Açıklayayım sasına bozu. İyi. Çok da bu dayı zor atsın. Bir diyor.
Çıkardı, kude, kude. Kude, kude, kude. Kude, ay. Arim etik bilme. Bilme arı gide bakan aşı. Daçırılıya, daçırılıya. Ver, ver gamı yıkanet. Ver, ver, ver gamı yıkanet. Daçırılıya, çarçırılıya. Ver boğazları. Ver boğazları. Ay mankalas daçırılı gamı kaldı da ise abi. Gamı kaldı, o gamı kaldı. O, daçırılı gamı kaldı. Dacırıcı'da, Mabruna'da, Ariyadi'de daha muhalif. Hacı'ya vardı mı? Mankala ro apetkta da gamoqavtikidan mitsvalebuli da dajrebebits zaiqvanis chuan fronti sul tsina khase vimqopet
Ne dedi ayı yakla çözdü.